შემოძიფასება ხო გახსოვთ რომ გითხარით რომ ჩემმა გამომწერმა ნინუცამ უნდა მომიტანოს რაღაცები მეთქი ხო და აი მომიტანა და ეხა შემომიტან ყველაფერს გაჩვენებ და მე მოგიყვებით რაღაცას და ნინუცასაც გაჩვენებ გამომწერმა ნინუცამ მომიტანა რაღაცები ეხა აქ არის და და გამოვარდა თუ მოისურვებს გამოჩენაც გაჩვენებ ისეთი ლამაზი გოგოა ისეთი მეტი არ შეიძლება და წერილი დაგიწერე ჩანთა არის და ჩანთას მეკაში არის იქდეს აგერ გამახარე ხა სად უნდა გაჩერდეს იქი ხა აი ისა დარბაზა მაგრამ შევიტანდი მე რა ტვა წავიტანდი შენ ისეთი ცუდი ეზოა ნახე გამოვა ხა შემოვიდა ერთი გოგო იყო და ვეღარ გამოდიო გამოვა ეს არის ტანსაცმელი ხალხო. ნახეთ. შო, ვერა ფესო გახერავთ. აი ეს კიდე ტკბილეულები. რა მაგარია. ამას ჯერაც წავალე. მოდი ჯერ ტანსაცმელი გაჩვენეთ. აქე დავიწყებ. ნახეთ, რა საყვარლობა წელის ჩანთა. აი პროსტა ნახეთ, რა საყვარლობა. და აქ არის ბიბი კრემი 5-1-ში. რა მაგარია. აი ასეთი ფერი. მგონი შემფერია. არ გავხსენი უთქვენოთ და არ ნახე არაფერი. ბაირა ლამაზია ნახე. ნებილინის. ჩრდილები მიდი გაიხსენი. აი ნახე რა ლამაზია პროსტა. რა ლამაზია პროსტა. Golden Roses, ეს არის მე მგონი ტუში. არა, რა მაგარია, ლაინერი რამდენი ხანია აღარ მაქვს. და პომადა. პომადა კი არა და ფანქარი ახ ლამაზი. ულამაზესი. აქ უნდა იყოს კონი. წერილი, წერილს წავიკითხავ ბოლ. აი მე ჩემი გოგოს ისასთვის სურნელი. კაი. ეს არის აი ესეთი ძალიან ლამაზი ჩანთა. მოძრავია კი. აი ასე. ნახე პოსტა რა ლამაზი და ძამჭირდა ახლა ზუსტად ესეთი. ეხლა ხო? ესა ნახეთ. ესა ნახეთ. ნახე. კარგი რა. შარვალი. ძალიან კარგი დებოდეთ. არის კოლინსის. კოლინსის შარვალი. მადლობა, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აღარ ჯერ უნდა ყველაფერი ამოვაყო. აი მე, აი მე. ნახე რა ლამაზია, პროსტა როგორი ნაზია. ესე მომწერა რა ისაო არ მაქვს ეგ ისაშუალება სუახლები მიყიდო და ჩემებს მოგიტანო და თუ მიიღებ ხომ მეთქი ძალიან დიდი სიამოვნებით მიიღებ თუ ზომაში დავემთხევით ხო და ზუსტად ვემთხევი ჩავერთო ახალსა ჯობია რა თქმა უნდა ესეთი ადამიანის ნახმარი ახალს ჯობია კი ანამდვილად კარგად მოვლილი ნახეთ ვინმე ციდაცხლე
ეს ნახე შავი ხედა და ნახეთ მე რო გიждები ხაის ტესტი რაღაცები როგორ მიყვარს ყველა ფერს რო გავიკეთე ნუ ეს დასანახად რა დაინახოთ აი მე აი რაღაცებია ეს ნახეთ პროსტა ეს ნახეთ იქნება და აღარ დავიკლოთ ისეთი ლამაზია ეს რო აღარ ჩამეტება რა გაუნდა უკვე ნახეთ პროსტა რა ლამაზია ცუდი დროა შუქი ცუდად ვიყავს და არ ჩანს კარგი ვაიმე, ნახეთ რა ლამაზია პროსტო. ნახეთ რა ლამაზი ქსელი. შავი სარაფანი. და შიგნით ეს წითელი. ნახეთ პროსტო. ეს ნახეთ. ეს მერალდას. ლამაზი კაბას კი მინახე. აი ეს კიდე რაღაც სასწაულებ ნახეთ. აი ეს ნახე ჩიჩის კაბა ეს საყვარელია ეს კიდე ნარინჯია ნახე ხო ნარინჯიანო ეს ზუსტა როგორიც გემოვნა ბახონია შესანიშნა სტილოა ხო სოგორი სამი მკნიდა ო სტილოს Tilos pas da hot dog snam fa. Air gantari kho. Yes. Hormuz da otki. Oh, gari. Khay, sigzat mokhlze. Bey mera magario. Pikam das na yar marko. Jer Maria ma gamomigzan, ay kha shen. ო ბანაკარი, ეს აბრეშუმს ვიღებ ახლა ხაო. ოჰ. ვაიმე, კაბარი. ვაიმე, ამას შეხედეთ. ვაიმე. ამას შეხედეთ. კაბა. ოქროს. ვაიმე, კაბა. ნახეთ, თამბაქოს ფერია. ვაიმე, პროსტა. ღმერთო ჩემო. რა ბედნიერია. კონცნა უგზავნის. ნახე. არა, მოიცა გიყვანეს. ნახე. შარბალი. ეს ლია კომბინიზონი. არა, ტოპინი ხვალ. ნახე, ჭამა. ნახე, ჭამა. ტრიანი ბარდისფერი ასე ეძახიან ამას. ხო, მოდაში იყო. ლემონტებს უმახლესი არ აკეთებდნენ ზალებს ერთი წელი. ვაიმე, ეს როგორ მომწონს, აი. ჰა, ტოპიკი. ვაიმე. ეს უნახეთ. აა, ეს იმისია. ეს ერთი პარკი მოჩა. ეხა მეორე პარკი. თან ზომაც ერთი გვაქვს 42. ჯინსი. ცოტა ჩემზე მაღალია, ამიტომ რაღაცების დამოკლება მომიწევს. 165 მეტრა. აა, ნახეთ. სარჩევი მეტრა. ასეთი. მე რა მომიორე ჯინსი, მერდო რა მაგარია. ზომა? ხომ ექნება კარგად, პატარა ხო არ არის? აა, რა მაგარია! რა მაგარია! პირი რაღაცები. აი, კაპა. ხედა. ნაცრის ფერი. აი მე ეს რაღაცებზე რა ვაფრენ ხო იცით?
ხაიცით. აი მე როგორ მიყვარს. როგორ მიყვარს ასეთი ხუდები. Та ეს ნაჭერი მიყვარს ძალიან, ფულე. ო. Ну, ну, он сейчас. Мне нужно всё дам сразу чарикса. А, es noch. Ой, шукиосу. Ау, рамагари рагацебия, просто, нахе. Ай, ну, уйти. Шарбали. Диди. აი აი ესეთი ნაჭერი მიყვარს კიდეც სამ. ნახეთ, ეს სამ ნახე პროსტ. ეს სანა. რამდენი რაღაცები ახლა გავგიჟდები პროსტა. ხო. ბაი ესები გულები. ჩემი საყვარელი თემა. ხო, დილას მოვაწყოთ დეფილე, ყველაფერს გავისიჯო. ახლა პროსტა არ ჩანს და იმიტომ. მაგრამ მინდოდა რომ მეჩვენებინა, რომ არ მეჩვენებინა, რა გამაძლებინა და ხალხო რამდენი დაიცა, ბაი მე ესე როგორ მიყვარს. აი ესეთი ისინი. სახში სათრაკუნოა ესეთი ისინი. გიჟდები. კატონის. ვაიმე ეს ნახეთ. ვაიმე. მას რა მომაზია? ისუბე მოდი. შარვალი. ასე დაიახალია კიდო. აი ეს. ეხა გაჩენს კბილეულს. რომ დავჭდეთ. ეს ამას დავდებ აი აქ. ისა. ძირსავ არ დავყარო, თან ცალ-ცალკე ჩავლაგებიან საყვარელია თბილები ერთად ელაგა. და ისა. ეხლანდელები ერთად. ესაა ეს ფერი, ეს ამის ფერი. ოღონდ სანსა, ყველა ჩემი ნახე. ჩემი ნაი წელის გოგოს უნდა ეცას. სანამ მომიწება. მაგრამ არა, წელი არ უნდა იყოს. ისეთი უნდა იყოს, თა კოსმეტიკაც რა, კბილეულიც რა, აი, ყველაფერია. და ანუ ხო ყველაფერი ძალიან კარგი მოვლილია. ეს კიდე სულ ახალია. არა ეს უხილია ალბათ ჩემთვის. ანუ ისინი ხო თავისი იყო და ეს კიდე ხო? ნახე. აი. აქ. ეს ჩანთა, ნახე როგორ წელის ჩანთა. ბედნიერება. აი. გამომგზავს შენ და მაყურებლებს ყველას. აი, ნახე. სამივე მხარეს. ეს ძივის? ეს ეს ყველაფერი. წერილი ბოლოს უნდა წაიკითხო. ეს ანი ნახე, ქუჩისა, თვალის, სახის და ესე სვალის, ანუ კოსმეტიკა. სამი მხარეს გამომგზავნს შენ და მაყურებლებს. დიახ, დიახ, ყველას. არა, ყველას, ეს ყველასაც. ლუის. ვისაც უყარი, ნუ არის ეს, მაგრამ გაუხარდებოდა სიკეთე რომ ვისაც უყარია, ყველა. ეხლა აქ, ნახე. ერთი იცი შემი სიყვარული. დილას აღამდე შეიძლება მე როგორ გამიხარდა ეგ რომ ხარ დილას აღამდე შენ გიყურებო. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ეგ არის ჩაქტკიცებულება სიყვარულის. ნახე. ესე ნახე. Яшкино свафли, ძალიან გემრიელი.
ორეო. რას ჭიშკა ევიკოსთვის? იასკინა ისარ, ეს ძალიან გემრიელია. ეს შოკოლადი ხარი, ეს აგუბული, ეს გემრიელესია. ბარნი. ეს თოვი დედაძეს ეს როგორ უყარდა? აი ეს არ გამისინჯავს. ეს არ გამისინჯავს. ეს ძალიან კარგი ის არის. ვანდა. დამეა. აა ეს არ გამისინჯავს. აა ორცხობილა, ამეთი ფხვიერი ორცხობილა, რა ქვია ამას? აპელსინი, ორენჯი, პორტოხალი. პორტოხალი. აა, მოიწავა. დაფხული ხავა კოლუმბია. ოჰო. ნამაგარია. ნახეთ. რას ციკას ჯოგურტი? ეს არის ბარო, ხაჭო. ეს კიდე იოგურტი. ხაჭო, ტელევიზორი. ესენი თემა. ხა. ეს ისე არ მიწამია. გავია ძინა წერიაკი. ძროხა წერიაკი. მე. ანა მაგარია. ასე გავგიჟები. ჩემი საოცარი გოგო მილკასი ნახეთ ფლიანი. აი არის. მე ნახე. იცის რა ყველი მიყვარს. ფას აი არის. რა ბედნიერია. ფერადი წერტ ხალხო, როგორი ბედნიერია. და ხა წერილი უნდა წავიკითხო. და ვერ წარმოიდგენთ რა ლამაზია, просто აი როგორი ლამაზია. ეხლა მაგ სილამაზის უკვე აქ. ასე როდესაც სულერადაც ლამაზი. აი რა ლამაზი ნაწერი აქვს. საყვარელ ნინის. დავიწყებ იმით, რომ საშინელი კალიგრაფია მაქვს და მაპატიებ. აი ვერ ეს დაყაია სმაილი და გული. ჯერ ჩემზე გეტყვი ორი სიტყვით და შემდეგ შენზე. 30 წლის ვარ. 18 წლის 12 წლის გოგონა მყავს. 18 წელი და 3 თვის მყავდა. ბავშვი ქმარს რომ დავშორდი და სულ რაღაც მაისში ეხლა შევქმენი მეორე ოჯახი. ჩემი ქმარი ტაჯიკერი. მუსულმანია შესაბამისად, ამიტომაც მეცვა ისე როგორც მეცვა. მე რო დავინახე, იმანში რა ქვია, Facebook-ზე მყავს და თავსაბურავი უკეთია, მაგრამ იმდენად ლამაზესი სახეა ნინუცას, რომ მე ვიფიქრე, რომ ესეთი ლამაზი სახე რო აქვს, ამიტომ უკეთია მე, იმიტომ რომ ძალამას სახეს ხდება მარტო სულ თმარო არ გიჩანს, ხო? მე ვიფიქრე, რომ მაგიტო. მაგრამ თურმე აი ამიტომ როგორც კი დავინახე მანქანით რო იყვნენ ქთონესთან იყვნენ და როგორც კი აქ არ შემოვიყარო მე თვითონ მე ვეღარ გადიან ხოლმე მანქანები წვრილი ეზოა და როგორც კი დავინახე მაშინვე ნუ მივხვდი რომ ეს არ იყო უბრალოდ ესე ვარცხნილობისთვის მივხვდი და გულის სიყვარული თამევსო და თვითონაც დაინახა რომ მე გულის სიყვარული თამევსო და ვიცოდიო რომ შენ ეს რეაქცია გიქნებოდა მითხრა გათხოვების შემდეგ გარდაობის სრულად განვაახლე და შესაბამისად თუ არა შენ სხვას არავის მიცემდი ძალიან დიდი მადლობა შეწორებას შევიტან რომ არ გეკონოს ფილმის ქმრის დაძალებით რამის ქმრის დაძალებით ვიცვამ ასე ეს ჩემი ნება სურვილია და მიმაჩნია რომ ძალიან გამიმართლა ჩემს ქმარში მეც მიმაჩნია რომ ძალიან გაგიმართლა შენს ქმარში. გარდა იმისა რომ ულამაზესი სახელი ქვია ძალიან სიმპატიურია, ასევე მე დავინახე უდიდეს სიმპატიის და სიყვარულის შენი. მე არ მინდოდა რომ შემეწუხებინა და ვფიქრობდი რომ ერთი პარკი იქნებოდა და უთხარი ჩემი წავიღებ მეთქი. არა, რას ამბობო, წაგაღებინებთო და
გადმოვიდა ნინუცა ჩემთან ერთად ფეხით მოდიოდა და ქმარი მანქანით უკან მოყვებოდა. აი, ჩვენ ფეხით მოვდიოდი და ის ნაბიჯით მანქანით მოყვებოდა. ანუ რამ ხელა პატის და მერეც გადმოვიდა, შემოგვარტანია აქამდე და მითხრა თუ რამე დაგჭირდესო, ჩემ ცოლს დავურეკეო და აი რუსულად მითხრა, აი გული რა ვიცი, ამევსო, რა ვიცი, ბედნიერებით და სიყვარულით. ასე რომ ძალიან გაგიმართლა, კი. და იმიტომ გაგიმართლა ძალიან, რომ ძალიან გადარიგობო. აჰა. შენზე ვისაუბრებ, ჩემზე საკმაოდ ბევრი დავწერე. ძალიან საყვარელი, ძალიან კეთილი და რაც მთავარია უბოროტო ადამიანი ხარ. ხარ საუკეთესო დედა, მაიმე მცხენია. ცოლი, ყველანაირად მომწონხარ, შენი უბრალოებით არ მიაქციო ყურადღება, რაც ამბობს ხალხი. და ყველაზე მთავარი, ორი წელი დაუთმო ევიდო. იცოდე რომ ჩემი სახით დიდი ცხოვრებისეული გულშემატკივარი ყავს. დიდი სიყვარულით ბეფერები ლიადეი და ბავშვებს იკას და შენ ჩემო უთკბესო და უთბილესო გოგო. იყოს განები ხარ, ყველა უნდა დაიყოს. აჰა. არა, ყველა უნდა და ვერ მეაქ. აჰა. ყოს თვალიც გახარ. აი мама წამოგიდე. მიდი. სუსიები. წამოიღეს. მაპატიე, ამ ცირედისთვის და ყოველთვის ცირედისთვის, ამას ეძახით ცირედს და ყოველთვის ვერ ჭამს მომში. დღე და ღამის ნებისმიერ დროს რაზეც არ უნდა დაგჭირდეს. შეგიძლია შემეხმიარო, მიყვარხარ და კოცი ნინუცა. სამეო. ესე იგი მე. ხოიცი თოგორი ვარ. ადვილად არ ვიცი გულის და სახლის კარის გაღება. ნინუცა მე რომ მომწერა, მე იქ მივხვდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ადამიანი იყო, მაგრამ მოწერილი და დანარეკით, როცა ადამიანს არ იცნობ, ანუ მე ხო არ ვიცნობ ნინუცას. ვერ მაინც ვერ მივხვდები. თან ისეთი სიტუაცია იყო, რომ იქა მთელი დღე არ იყო, სახლი ყირაზე ალია დასული იყო, მე მქანცი გამაძრო ყოფა მიდირა და მე არც დამიგეგმავს, რომ ნინუცა სახლში შემომეპატიჟებინა. ვიფიქრე რომ თუ ჩემი ადამიანია და ჩემი ადამიანია არა იმითი რა მომიტანა, არა იმითი რა მომიტანა, არამედ იმითი როგორ მომიტანა და ვინ მოვიდა ჩემთან და მე რო ვნახე ნინუცა ის რომ მანქანიდან გადმოვიდა, მე ყველაფერი ნახე არ მქონდა, ის რომ ჩემთან მოვიდა და მე დამელაპარაკა, მე ვიცოდი რომ ჩემი ადამიანი მოვიდა. ძალიან მეტკინა გული რომ აი ამ ყველაფრით კარებამდე მომიყვანეს და მე ისე გავუშვი და მე ვუთხარი რომ როგორც კი იკას ექნება პირველი დასვენების დღე ამ 7 დღის განმავლობაში, მე სახლში ჩემთან ვეპატიჟები ნინუცას, გადავიღოთ მე ფილოგი გემრიელა ყავით და გემრიელობებით და დიდი სიამოვნებით მოვალო მითხრა. ასე რომ ეს არის მარტო დასაწყისი ჩვენი ძალიან დიდი ურთიერთობის და მეგობრობის. ძალიან მიხარია რომ შენნაირი გოგოები ყავს შენი 12 წლიშვილის შესახებ. აი ახლა წავიკითხე და ახლა გავიგე, სულ ბედნიერი ყავდეს ჩემო ძირფასო და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ. მადლობა სამყაროს, რომ მე შენნაირ ადამიანებს მიგზავნის ცხოვრებაში და მე ის ვიცი, რომ არ უნდა დავკარგო, უნდა გავფრთხილდე და გულში უნდა ჩავიკრა ასეთი ძვირფასი ადამიანები და მეც მთელი სული და გული უნდა მივცე. და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ. უზომოდ დიდი მადლობა და აი ძალიან დიდი სიტყვათი ვატარებ შენს დაზარალებას. თქვენ ნახავთ, ნახეთ ნინუცა მე ჩაგისვით ამ ვიდეოში და გარდა ამისა, აი ადამიანი მოდის, სიკეთე მოაქ და სიხარული მოაქ. აი უბრალოდ რომ მოდის. ისეთი საოცარი გოგოა და ძალიან ბედნიერი ვარ. აი ჩემი არქისო მე ადამიანები მაპოვია. ძალიან ბევრი ადამიანი მაპოვია და რა ვიცი, უზომოდ ბედნიერი ვარ. თან ისეთი მშიერი ვარ, თუ არაფერი არ მიჭამე. ვერ მო შემწვი, მარა ვეღარ ჭამე. Mm.
მოკარია. ჯანგემელი ნემეს ხავსი ჯო. აპაჩი, ეს ოდესღაც იქა ხაგავა. არა, აქ ნატეხი იყო და ეს ახლა დავხსნა. რომელი ისაა? ის ორი იყო. აა, მოგემრიალეს. დაუხსნია ეს. დაზმულები ვარო. შენი ნებასურველია, შენი ჩაცმა და შენი სიყვარულია. აა, შენი მეუღლის ნათა ეს ძალიან ძვირფასია. გაუხსნით ერთმანეთს და თელი ცხოვებას უასეთ ბედნიერებს და შეყვარებულებს გევლოთ. თელი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო. გიგზავნი ჩემს სიყვარულს და რა ვიცი. ძალიან დადებით ენერგეტიკას უამრავი ბოდიში მოუხადე, რომ სახში დღეს ვერ შემოვიყანე. მაგრამ ყველაფერს თავისი დრო აქვს და აუცილებლად გაგაცნობთ ნინუცას. მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გენაცვალე მართლაც რომ ბედნიერება არის როდესაც გაიგებ რომ სადმე დედამიწის ზურგზე ასეთი კეთილი ადამიანი სუნთქავს. გახსოვს რომ მეუნებოდი, რომ კვდებოდე ხუთეთს არავი მოგცემს. ხო, ხო და ჩემმა ძირფასმა ხალხმა დაანგრი ეს შენი საშეხედულებები. რომ გაიგებ, უკვე ბედნიერი ხარ, მაგრამ თუ შეხვდები, ეს უკვე სასწაულია, საჩუქარია, ხთი, ისიც ხთი საჩუქარია, მაგრამ ეს არის რაღაც ზღაპარივით არის. და გავბედავ თქვა რომ აი 64 ეს არის ხო 64 წუთისოფლად წუთისოფელში განხორციელებული სამ სხოცესხმული სული მოგლეთ კეთილი ეს უკვე 64 აბარა ასე რომ აქაც შეიძლება რომ ვეზიაროთ 64-ს თურმე ან წუთისოფლად მე ვჯერა რომ მე იმიტომ ვიღებ ამ სიკეთეს რომ ერთი ჩემი გული სულ ვატარე და მეორე კიდე იმიტომ რომ ყოველთვის ვჯეროდა. მაშინაც კი როცა წესით არაფრის არც წმენა და არც იმედი და არაფერი არ მქონოდა, მაშინაც კი ვჯეროდა. და აი ახლა მიბრუნდება ეს ყველაფერი. ოდა როდესაც კერჩი ამისთანა გულია და ამისთანა სული კიდევ სხეულის ინტელექტია და ამხელა ინტელექტი გაქვს, ამხელა სულიერება ასეთი სუფთა კეთილი რაღა მნიშვნელობა რას ჩაიცმა. მაგამთან გაქვს ეს ჩაიცმა. და როგორ ჩაიცმა? ხო.